სამხედრო სამეცნიერო ცენტრი დელტა განაგრძობს ჯავშანმანქანა დიდგორის ტესტირების პროცესს. Ამჯერად დელტამ გაიყვანა დიდგორი რთულ რელიეფურ პირობებში. Მიუხედავად იმისა, რომ დიდგორი რამდენიმე წლის წინ შეიქმნა, მისი გამოცდები სრულად დასრულებული არ არის. Შეძლო თუ არა, დიდგორმა ამჯერად გამოცდების ჩაბარება, ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. Სამხედრო სამეცნიერო ტექნიკურმა ცენტრმა დელტამ საქართველოს ოფრო უდის ფედერაციის წარმომადგენლებთან ერთად თბილისის შემოგარენში რთული რელიეფის პირობებში ჯავშანმანქანა დიდგორის გამოცდების მორიგი ეტაპი ჩაატარა. ეს სამეცნიერო ცენტრსა და სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს შორის თანამშრომლობის პირველი შემთხვევა იყო. ინიციატივა სამეცნიერო ცენტრის მხრიდან მოდიოდა. მხარეთა განცხადებით მათ შორის ურთიერთობა სამომავლოდ აუცილებლად გაგრძელდება. საქართველოს ოფრო უდის ფედერაციასთან ერთად დიდგორი ერთის მოდიფიკაციის ქართული ჯავშან ტრანსპორტიორის სატესტო ღონისძიებების ჩატარება მოხდა თბილისის შემოგარენში, სადაც ქართულმა ჯავშან ტრანსპორტიორმა აჩვენა მაღალი გამავლობის ღირსეული შესაძლებლობები. ყოველივე ეს იძლევა საშუალებას ქართული წარმოების ჯავშან ტექნიკა იქნეს წარმოჩენილი არა მხოლოდ მაღალი შეიარაღებით, არამედ რთულ რელიეფურ პირობებში შესაბამისი ღონისძიებების წარმატების შესასრულებლად. დიდგორთან ერთად გამოცდებში მონაწილეობდა რამდენიმე მაღალი გამავლობის მანქანაც. ქართული წარმოების ჯავშან მანქანამ ტესტირებაში მონაწილე ავტომობილების მსგავსად მეტნაკლებად იოლად დაძლია წინაღობები. ტესტირების დასრულების შემდეგ უფრო უდერებმა დიდგორის მუშაობა შეაფასეს და სამეცნიერო ცენტრის წარმომადგენლებს საკუთარი შენიშვნები გააცნეს. დღეს დიდგორი გაყვანილი ყავდა თბილისის ახლოს ტყიან რელიეფზე და გვაინტერესებდა ისე სხვადასხვა ტექნიკური მონაცემები სხვადასხვა რელიეფზე გავლის შემთხვევაში. დახმარება გაგუწია საქართველოს ოფროუდის ფედერაციამ, მათ მანქანებთან ერთად პატარა შეჯიბრება ჩაუტარეთ, ტესტირება ჩაუტარეთ დიდგორს და მსგავსი აქტივობის გაგრძელება შემდეგშიც. ოფროუდის ფედერაციის წარმომადგენელთა განცხადებით, ისინი მზად არიან ტექნიკური დეტალები დიდგორის კონსტრუქტორებთან ერთად დეტალურად კიდევ ერთხელ განიხილონ და მათ საკუთარი გამოცდილებაც გაუზიარონ. სამეცნიერო ტექნიკური ცენტრის საგარეო ეკონომიკურ ურთიერთობათა დეპარტამენტის ხელმძღვანელის თქმით, თბილისის შემოგარენში ჩატარებულ ტესტირებაში ქართველი სპეციალისტების მონაწილეობა ადასტურებს, რომ დელტა მზადაა შესაბამისი კვალიფიკაციის ექსპერტებთან თანამშრომლობისთვის. ჩვენი პროდუქტების განვითარებაში სხვადასხვა ტიპის სპეციალისტების და ექსპერტიზის მატარებელი ექსპერტების ჩართულობა არის ასე ვთქვათ პროცესი, რომელსაც დავადექით უკვე რამოდენიმე წელია. რა თქმა უნდა, იქ არის საკითხები, რომელიც ეხება თქვათ საიდუმლოებასთან დაშვებასთან და ამის ფარგლებში და ამის ეს ვთქვათ ზღურებში ჩვენ თანამშრომლობთ სხვადასხვა ტიპის ექსპერტებთან, სხვადასხვა მიმართულების ექსპერტებთან, მათ შორის უგზოობის მიმართულებით. ტესტირებაში მონაწილე დიდგორი ერთის მოდიფიკაციის წონა 8.5 ტონამდე აღწევს. მანქანაზე შესაძლოა დაიდგას როგორც დისტანციურად მართვადი იარაღის მოდული, ასევე ხელით მართვადი ტყვიან ფქვებით. ჯავშან მანქანა ამერიკული წარმოების მაღალი გამავლობის ავტომობილის ბაზაზეა აწყობილი. დიდგორის ჯავშანი ქართველი სპეციალისტების მიერ არის შემუშავებული. კონსტრუქტორების მტკიცებით ჯავშან მანქანის ერთ-ერთი მთავარი პლუსი სწორედ ჯავშან მედეგობაა. მანქანის დაცვა ნატო სტანდარტებით დადგენილ სტანაგ 45-79 სტანდარტის მესამე დონეს აკმაყოფილებს. შესაბამისად დიდგორმა პირადი შემადგენლობა ხელყუმბარების გარდა სხვრევად ფუგასური საარტილერიო ჯორვების, კასეტური ბომბების ელემენტებისა და ქვეითსაწინააღმდეგო ნაღმების აფეთქებისგან უნდა დაიცვას. გარდა ამისა მან საშუალო მანძილიდან ნასტროლი 7.62 კალიბრის ჯავშან გამტანი ტყვიებისგან ჯარისკაცების დაცვაც უნდა უზრუნველყოს. ტესტირების ეტაპს გადის რამდენიმე მოდიფიკაციის დიდგორი. მრავალფუნქციური საბრძოლო მანქანების გამოყენება შეიძლება როგორც დესანტის გადასაყვანად და სადაზვერვო ოპერაციების შესასრულებლად, ასევე დაჭრილთა საევაკუაციოდ. სამეცნიერო ცენტრში ჯავშან მანქანების შექმნის დღიდან რეგულარულად მიმდინარეობს თითოეული მათგანის ტესტირებები. მანქანების გამოცდა რთულ პირობებში ტარდება, მათ შორის ქართული მთაგორიანი რელიეფის გათვალისწინებით. მანქანის ტესტები იმის ნიშნით ტარდება, რომ ერთის მხრივ თემით დაინტერესებული საზოგადოება, ხოლო მეორეს მხრივ პოტენციური კლიენტები დარწმუნდნენ, რომ ჯავშან მანქანას წარმატებით შეუძლია დაძლიოს ჭაობიანი, ტალახიანი თუ ლანდშაფტის მიერ შექმნილი სხვა სახის წინაღობები. დელტას მიერ წარმოებული საბრძოლო მანქანები ინტენსიურ გამოცდებს გადიან არა მხოლოდ საქართველოში. სამეცნიერო ტექნიკური ცენტრის საკუთარი პროდუქციის ტექნიკურად გაუმჯობესებისა და მარკეტინგული თვალსაზრისით მისი პოპულარიზაციისთვის აქტიურად მუშაობს.
Delta მონაწილეობს საერთაშორისო ტენდერებშიც. Მათ შორის აღსანიშნავია სამედიცინო, საევაკუაციო მანქანა, რომელმაც საუდის არაბეთში უდაბნოს პირობებში ტესტირების რამდენიმე ეტაპი გაიარა. Სამეცნიერო ცენტრის ხელმძღვანელთა თქმით, ისინი კმაყოფილები არიან დიდგორის მიერ ნაჩვენების შედეგებით. Ჩვენი წარმოების ჯავშა მანქანა თავი გამოიჩინა სხვადასხვა ქვეყნებში ჩატარებულ ტესტებში, მათ შორის კიდევ ერთხელ საუდის არაბეთში ჩატარებულ ტესტებს აღნიშნავ, სადაც იყო ტესტები უგზოობაში, გულისხმობ თაგორიან რელიეფს, სადაც იყო ტესტები შოსეს, ანუ ეს თქვა ტრასის გზატკეცილის პირობებში და დამხუჭების პირობებში და სადაც იყო ტესტები უდაბნოს პირობებში, ქვიშაზე გადაადგილების კუთხით. ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენი ავტომობილები, ჩვენი ჯავშა მანქანები დიზაინირებული არის ქართულ პირობებში, ქართულ ლანდშაფტში უგზოობასთან გამკლავებისთვის, მაგრამ როგორც ხედავთ, არა მარტო ქართულ პირობებში, არამედ უდაბნოს პირობებში საკმაოდ წარმატებით ართმევენ მოცემულ ამოცანას თავს. დიდგორმა საუდის არაბეთში ჩატარებულ ტესტებზე რამდენიმე კონკურენტი კომპანიის მანქანა საჯობა. ამჟამად პროტოტიპისა და უშუალო დელტას საწარმოოს შესაძლებლობების ინსპექტირება მიმდინარეობს. Მნიშვნელოვანი ცვლილებებია თავად საწარმოშიც. Სამხედრო სამეცნიერო ტექნიკური ცენტრი დელტა საქართველოს მთავრობის დადგენილებით 2015 წლის 8 აპრილიდან საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სტრუქტურას დაუბრუნდა. საწარმოს ხელმძღვანელთა განცხადებით, ეს ცენტრის მუშაობაზე გავლენას არ იქონიებს. დელტა იყო თავდაცვის სამინისტროს წიაღში, შემდეგ იყო ეკონომიკის სამინისტროს წიაღში, მაგრამ მაშინაც და მერეც დელტა ძირითადი პრიორიტეტები იყო საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება. Ეს პრიორიტეტი იყო და დარჩა. დელტას წარმომადგენელთა განცხადებით, ჯავშან მანქანების ტესტირების მიზანი საქართველოს თავდაცვის სამინისტროსა და შესაბამისად შეიარაღებული ძალების მოთხოვნათა სრულად დაკმაყოფილებაა. საქართველოს შეიარაღებული ძალების სახელმწიფოებრიობის უმნიშვნელოვანესი გარანტია. ქართულმა ჯარისკაცებმა 24 წლის განმავლობაში დაამტკიცეს, რომ მათ შეუძლიათ ბრძოლა როგორც საკუთარი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისათვის, ქვეყნის შიგნით, ასევე მის ფარგლებს გარეთაც.